მეცხრეარხის საინფორმაციო სამსახურის საგანგებო რეჟიმში განაგრძობს მუშაობას, ეს არის სპეციალური გამოშვება. დაყადაღებული არის გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ჯერ ისევ დაუმონტაჟებელი სატელიტური თეფშები, ასევე ელიტ-ბურჯში, თბილისისა და სამტრედიის ოფისებში სამართალდამცველები არიან შესულები და ცნობილი ხდება ასევე, რომ პოლიციელები შევიდნენ ქობულეთის გასართობ ცენტრ ციცინათელაში. მე შეგახსენებთ, რომ გასართობის ცენტრი ციცინათელა მართვაში აქვს მენეჯმენტ სერვის, რომელიც ასევე ამომრჩეველთა მოსყიდვის ბრალდებით კონტროლის პალატამ 5 მილიონი ლარის გადახდა დააკისრა. ჩვენ კორესპონდენტ ნათია როყუას ჩავთავთ ახლა ქობულეთიდან პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ, რა ხდება ამ წუთებში გასართობ ცენტრ ციცინათელაში? Ახთამთა ჩვენ ახლა ციცინათელას ეზოში ვიმყოფებით. დაახლოებით 40 წუთის წინ ციცინათელაში შემოვიდა გურიის მთავარი სამართლო საპატრულო პოლიციის თანამშრომლები. ჩვენი ინფორმაციით დალუქულია გლობალ ტივის საწყობი. პოლიციას გადაკეტილი აქვს ციცინათელას შენობის მიმდებარე ტერიტორიები და ჯერჯერობით ჩვენ ჟურნალისტებს არ გვეძლევა იმის შესაძლებლობა გავიგოთ, თუ რატომ მიიღო პოლიციამ იმის გადაწყვეტილება, რომ ტერიტორია გადაეკეტა და გლობალ ტივის საწყობი დაელუქა. საპატრულო პოლიციის რამდენიმე თანამშრომლებმა ჩვენ გვითხრა, რომ ჯერჯერობით კომენტარს ვერ გააკეთებენ და კომენტარის ინფორმაციის მისაღებად გადაგვამისამართეს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარ სამართველოში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ რამდენიმე წუთის წინ ციცინათელაში შემოვიდა გურიის მთავარი სამართველოს პოლიციის თანამშრომლები და ტერიტორია გადაკეტეს. სხვა დეტალური ინფორმაციის შესახებ ინფორმაციას ჩვენ რამდენიმე წუთში მოგაწვდით, როგორც კი ამის შესაძლებლობა გვექნება. მადლობა ნათია, ეს იყო ნათია როყუა, რომელიც ქობულეთიდან პირდაპირ ეთერში საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ დაახლოებით 40 წუთის წინ გასართობ ცენტრ ციცინათელაში სამართალდამცველები, უფრო კონკრეტულად კი გურიის მთავარი სამართველოს პოლიციის თანამშრომლები შევიდნენ ადგილზე. საწყობები დალუქულია, ტერიტორიის მთელი პერიმეტრი კი გადაკეტილია და ჟურნალისტებს ჯერ არ ააძლევენ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რატომ გადაიკეტა ტერიტორია პოლიციელების მხრიდან. ისინი ჟურნალისტებს ამის ამართებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტთან. ანალოგიური სიტუაცია არის ელიტ-ბურჯში, როგორც თბილისის, ასევე სამტრედიის ოფისებში. თქვენ ახლა კადრებში ხედავთ ელიტ-ბურჯში თბილისის ოფისს, სადაც ამ წუთებში რჩებიან სამართალდამცველები. იქ არ იმყოფებიან არც თანამშრომლები, მხოლოდ ნაწილი არის შენობაში, აგრეთვე არ ამუშავებენ არც ჟურნალისტებს. მთელი პერიმეტრი გადაკეტილი აქვთ სამართალდამცველებს. ადგილზე ასევე მივიდნენ უცხოური სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენელი, რომლებიც ასევე ინფორმაციულ ვაკუუმში არიან. ერთადერთი, რაც ჩვენთვის გახდა ცნობილი, არის ის, რომ ისინი მოქმედებენ სასამართლოს გადაწყვეტილებით, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს ელიტ-ბურჯში არსებული ქონების დაყადაღება. რას მიყურებს, არ შეიძლება? ეს ინტერვიუები, რომლებიც თქვენ ახლა მოისმინეთ, ჩვენმა კორესპონდენტმა ელიტ-ბურჯის ტერიტორიაზე რამდენიმე წუთის წინ ჩაწერა. შეიცვალა თუ არა შენობაში სიტუაცია? ამას მალხაზ ჭკადუა გვეტყვის, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. მალხაზ, რა ახალი ინფორმაციის მოწოდება შეგეძლია ელიტ-ბურჯის თბილისის ოფისიდან? თამთა, შეიცვალა თუ არა სიტუაცია შენობის შიგნით? ნამდვილად არ შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენთვის, როგორც სხვა დანარჩენი ჟურნალისტებისთვის და აღყოფი პირებისთვის, შესვლა აკრძალულია, ისევე როგორც დეპუტატ კარლო კოპალიანისთვის, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მოვიდა ელიტ-ბურჯის ოფისთან. მე შემიძლია პირდაპირ ეთერში რამდენიმე კითხვა დაუსვა ბატონ კარლოს. ბატონ კარლო, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, რა საგამოძიებო მოქმედებებს ატარებენ სამართალდამცველი სტრუქტურები ელიტ-ბურჯის ტერიტორიაზე? სამწუხაროდ არავითარი ინფორმაცია რა გვაქვს, იმიტომ გვიმყოფები მე ზუსტად აქა. აი ესა ხალხიც იმიტომ არის, აინტერესებს რისთვის შევიდნენ და არავითარი განცხადება არ კეთდება არც ოფიციალურად პროკურატურისაგან, სამსრულო ბიუროსაგან, თუ რისთვის იმყოფებიან კერძო კომპანიაში ხელისუფლების წარმომადგენლები. აი იმისათვის მოვედი მე, შინი არ მიშვებენ, წარმოადგენთ ჩემი მანდატი, რომ მე მაქვს უფლება მოითხოვო, კანონიერად მაქვს უფლება მოითხოვო შევიდე შიგნით და გავარკვიო რა ხდება, მაგრამ სამწუხაროდ შინიც არ შემიშვეს. აი ზუსტად იმიტომ, რომ რა ხდება, რითვის მოვიდნენ, რომ გაგვეგო ეს? ბატონო, თქვენ ინფორმაციით ავ თუ არა ამის შესახებ გარკვეული ცნობა სხვა დეპუტატებს აპირებენ თუ არა ისინი მოსვლას ელიტ-ბურჯის ოფისთან? მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ჩემთან იმყოფება მეორე დეპუტატი, კიდე ბატონი რომანი მარსაგიშვილი. ალბათ ინფორმაციის ნაკლებობას განიცდიან ამთუთა ჩემი ფრაქციის წევრები, თორემ უკლებლი ყველანი აქ იქნებოდნენ, როგორც ისე, რომ ნებისმიერ სიტუაციაში ჩვენ ქვეყანაში ხდებოდა სულ ამან გარჩი იდგა ეს ხალხი.
ანუ შეიძლება კითხოთ პოლიტიკური შეფასება იმ თემებისა იმ მოვლენისა რაც ახლა ხდება ელიტ-ბურჯში თქვენ ბრძანდებით კოალიცია ქართული ოცნების წევრი შეიძლება თუ არა გააკეთოთ პოლიტიკური შეფასება ელიტ-ბურჯში მიმდინარე მოვლენისა მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ გრძელდება ის ქვეყანაში რაც დაიწყო 8 წლის უკან ანუ უკანონობა ქვია მას ერთი სიტყვით და გრძელდება ის რაც დაიწყო ოქტომბერში ამ კაცის მიმართ ბატონი ივანიშვილისმა ყოველობაში. როდესაც დახვდნენ მის ქართულ ბანკის სანგაცვლო ბანკანებს ყაჩაღურად, როგორც ბანდიტები ისე დაესხნენ თავს და წაართვეს ბანკანები და ფული, იგივე მომენტი არის ახლა რისთვის შეცვინდნენ კერძო კომპანიაში. არავინ ამის შესახებ ოფიციალურ განცხადებას არ აკეთებს, რას გავს ეს მე ნამდვილად გასაოცარად გასაკვირია და აღმაშფოთებელია ნამდვილად რა. სანამ გაგრძელდება ეს ამ ქვეყანაში და სანამ გაგრძელდება ეს ასეთი განუკითხობა, ჩემთვის ძნელი წარმოსადგენია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ამათი უკანასკნელი გაბრძოლება თავიანთი მარცხის წინ. დოკალო ხომ არ გიცდია დაკავშირებოდით ოფიციალურ პირებს, რომლებიც წარმოადგენენ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე საგამოძიებო სტრუქტურებს და მიგეღოთ პასუხი იმ კითხვაზე, თუ რაც ხდება ახლა ელიტ-ბურჯში. არა, ჯერჯერობით მე არავის არ დაკავშირები ვარ, თუნდაც იქიდან გამომდინარე რომ მე დარწმუნებული ვარ, ვერავითარ პასუხს ვერ მივიღებ მაგათგან. ერთი დიდი მადლობა და მე შეგახსენებთ რომ ის იყო კარლო კოპალიანი საქართველოს პარლამენტის წევრი ერთობა სამართლიანობისთვის ფრაქციის თავმჯდომარე მასთან ერთად აქ იმყოფება პარლამენტის კიდევ ერთი წევრი რომელიც რამდენიმე წუთის წინ კარლო კოპალიანთან ერთად შემოუერთდა ადამიანებს რომლებიც იკრიბებიან უკვე ელიტ-ბურჯის შენობასთან აქ არიან ჟურნალისტები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომელსაც არაძლევენ საშუალებას რომ შიგნით შევიდნენ და დააკვირდნენ თუ რა პროცესი მიმდინარეობს ელიტ-ბურჯის შენობაში მადლობა მალხას, ეს იყო მალხას ჭკადოა და პირდაპირ ჩართვა გლობალ ელიტ-ბურჯის თბილისის ოფისიდან. მე უბრალოდ სანამ მომდევნო ჩართვაზე გადავიდოდეთ, შეგახსენებთ იმ პროცესებს, რომლებიც ელიტ-ბურჯში პოლიციელების შესვლას წინ უძღოდა. აღსრულების ეროვნულ ბიუროში 20 ივნის თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ გაცემული ორი საახსრულებო ფურცელი შევიდა, რომელთა თანახმად ბიძინა ივანიშვილს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლო დაეკისრა ჯარიმის სახით 74.325.065 ლარის გადახდა. აღსრულების ეროვნული ბიუროს ინფორმაციით საქმესთან დაკავშირებით დღესვე დაიწყო საახსრულებო წარმოებათა შესახებ საქართველოს კანონით გათვალისწინებული პროცედურები. ეს პროცედურა პირველ ეტაპზე ითვალისწინებს მოვალის გაფრთხილებას, 7 დღის ვადაში მოახდინოს გადაწყვეტილების ნებით შესრულება, რომლის გასვლის შემდეგაც იწყება იძულებით აღსრულების პროცედურები. ასევე ბიძინა ივანიშვილს განემარტება მისი ვალდებულება და ის პროცედურები, რაც გადაუხდელობის შემთხვევაში განხორციელდება მის მიმართ მისი უფლებები და მოვალეობები. თბილისის საქალაქო სასამართლომ კი დაახლოებით 10 დღის წინ 11 ივნის კონტროლის პალატის მიერ შედგენილია ორი ოქმი განიხილა და ამ ოქმის საფუძველზე ბიძინა ივანიშვილს ჯარიმის სახით 148.640.111 ლარის გადახდა დააკისრა ბიუჯეტის სასარგებლოდ. საქალაქო სასამართლომ გაიზიარა კონტროლის პალატის არგუმენტები იმის შესახებ, რომ მოხდა ამ მრჩეულთა კონკრეტული მოსყიდვის ფაქტები, რომ ბიძინა ივანიშვილმა მოსახლეობისთვის გლობალ ტივის ანტენების ფაქტიურად უსასყიდლოდ გადაცემით 12 მილიონი ლარის უკანონო შემოწირულობა განახორციელა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს სასარგებლოდ. სასამართლომ ასევე დააკმაყოფილა კონტროლის პალატის მეორე ოქმი, რომ ივანიშვილმა შეპესე ბურჯისა და ელიტ-ბურჯის მეშვეობით ავტომობილები არასაბაზრო ფასად მიაქირავა ქართულ ოცნებას. საბოლოოდ საქალაქო სასამართლომ ივანიშვილის სადავო თანხის ათმაგი ოდენობით დააჯარიმა, თუმცა შემდეგ კანონში შეტანილი ცვლილების მიხედვით ეს თანხა განახევრდა. ადვოკატები აცხადებდნენ, რომ ეს გადაწყვეტილება იყო სრულიად უკანონო, რადგან არც ერთი მტკიცებულება არ ადასტურებდა ბიძინა ივანიშვილის კავშირს ან გლობალ კონტაქტ კონსალტინგთან, ან ბურჯთან, ან ელიტ-ბურჯთან. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ ცნობილი ხდება ისიც, რომ დაყადაღებულია გლობალ ტივის ჯერ კიდევ დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენები. დღეს პროკურატურამ შესაბამისი საგანგებო განცხადება გააცხადა და აღნიშნა, რომ მან გამოძიება კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე დაიწყო. როგორც ის აცხადებს, ამ ქმედებაში ის ხედავს დანაშაულის ნიშნებს და რეალურად გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ მოხდეს ჯერ ისევ დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენების დაყადაღება, ემსახურება შესაძლო დანაშაულის თავიდან აცილებას. ამავე განცხადებაში ნათქვამია, რომ კონტროლის პალატის მიმართვის მიუხედავად ცალკეული პირები ისევ განაგზობენ პოლიტიკური სუბიექტების მხარდაჭერის პირობით ამ მრჩევლებისთვის ანტენების გადაცემას. პროკურატურაში მიიჩნევენ, რომ ეს ქმედა შესაძლოა შეიცავდეს დანაშაულის ნიშნებს. რა ხდება გლობალ კონტაქტ კონსალტინგში? ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე მუშაობს იქ და მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. გვანცა, გისმენთ.
რამდენიმე წუთის წინ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ოფისში მოვიდა გლობალ ტივის ადვოკატი სანდრო ბარამიძე. ახლა ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. ბატონო სანდრო, რამდენად კანონიერი არის თქვენი აზრით პროკურატურის მიერ მიღებული გადაწყვეტილება და რა მოტივი შეიძლება ქონოთ ამ ყველაფერს? პირველ რიგში ეს არის აბსოლუტურად უკანონო გადაწყვეტილება. მე ეს გადაწყვეტილება, ეს განჩინება ჯერ ხელთ არ მაქვს, თუმცა წამიკითხეს ტელეფონით და უკვე ამ პირველივე შეხედვით, ამ პირველივე მოსმენით შეიძლება ითქვას, რომ ორი მთავარი მიზეზის გამო ეს არის უკანონო, ასე ვთქვათ, განჩინება. პირველი, იმიტომ რომ გლობალ ტივი ეს არის მედია ორგანიზაცია და მედია ორგანიზაცია სწორედ იმიტომ, რომ იგი გამოხატვის თავისუფლების, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტია, განსაკუთრებული დაცვით სარგებლობს, განსხვავებით სხვა ჩვეულებრივი მოკვდავებისაგან. მაგალითად, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის თანახმად სასამართლო ვალდებულია გაითვალისწინოს და განსაკუთრებული გარემოებები თუ არ არსებობს, არ დაადოს ყადაღა მედია ორგანიზაციის ქონებას. მეორე გახლავთ ის, რომ იმავე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის თანახმად ყადაღა შეიძლება დაედოს ბრალდებულის ან მასთან დაკავშირებული და ასე შემდეგ პირის ქონებას. შესაბამისად, საქმეზე უნდა იყოს ბრალდებული პირველ რიგში, რომ მის ქონებას ან მასთან დაკავშირებული პირის ქონებას დაედოს ყადაღა. მოცემულ შემთხვევაში ბრალდებული არ არსებობს, რამდენადაც მესმის, იმიტომ რომ არ არსებობს პირი, რომელსაც ჩაბარდა დადგენილება მისი ბრალდებულა ცნობის თაობაზე. შესაბამისად, ეს სისხლის სამართლებრივი ღონისძიება, ყადაღა, მიუხედავად იმისა, რომ პროცესი სხვა რამეს ითვალისწინებს, გამოყენებული იქნა აი ამ მთავარი ფაქტორის არარსებობის პირობებში, როდესაც არ უკავს ბრალდებული. ეხლა თქვენ მეკითხებით მოტივზე. მოტივი, ნუ მე შეხოთ შემიძლია ვივარაუდო. საქმე ეხება სატელიტურ ანტენებს. ამ სატელიტური ანტენების მეშვეობით გლობალ ტივის მოხმარებელს უნდა მიეღო სატელევიზიო სიგნალები, მათ შორის მეცხრე არხის სიგნალი. შესაბამისად, მე ვარაუდობ, რომ მოტივი ხელისუფლების აი ამ უკანონო მოქმედების არის ის, რომ ადამიანებმა, ხალხმა არ მიიღონ მეცხრე არხის სიგნალი. ანუ ის, რომ არ გავრცელდეს ინფორმაცია, შეიზღუდოს გამოხატვის თავისუფლება და ასე შემდეგ. თუ აპირებთ მომხდარის სასამართლოში გასაჩივრებას? დიახ, ვაპირებთ, თუმცა დიდი იმედი მე ამისი გასაკვირველი არ მაქვს, რადგან ხელისუფლება წავიდა ასეთ რადიკალურ ნაბიჯებზე, ბუნებრივია სასამართლო მას ყოველმხრივ შეუწყობს ხელს. რამდენიმე წუთის წინ აქ ასევე იმყოფებოდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ლიკა ბასილაია შავგულიძე. მისი თქმით, გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყადაყებამ შეიძლება მრავალფეროვანი ინფორმაციის გავრცელებას შეუშალოს ხელი. ჩვენ ახლა გლობალ ტივის ოფისში ვრჩებით და უახლეს ინფორმაციას აუცილებლად მოგაწვდით. ის ყო გვანცა პაპავაძე, რომელიც გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ოფისიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ ასევე მოისმინეთ ადვოკატ ალექსანდრე ბარამიძის პოზიცია ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით. როგორც ბარამიძე აცხადებს, გლობალ ტივი ეს არის მედია ორგანიზაცია და ის განსაკუთრებული დაცვით სარგებლობს. გარდა ამისა, დარღვეული არის კანონით გათვალისწინებული პროცედურები, ანუ საქმეში არ არსებობს ბრალდებული, რომელსაც, ანუ პირი, რომელსაც უნდა ჩაბარებოდა განჩინება როგორც ბრალდებულს. ის ამ ყველაფერს უკავშირებს ერთადერთ მოტივს, რომ უბრალოდ ამ შემთხვევაში არ არსებობს ნება იმისა, რომ მოსახლეობა მიიღოს მეცხრე არხის სიგნალი და ადგილი ჰქონდეს ინფორმაციის ხელმისაწვდომობას. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს დაახლოებით 2 საათის წინ გავრცელდა განცხადება გლობალ ტივის ჯერ კიდევ დაუმონტაჟებელი ანტენების დაყადაღების შესახებ. ეს განცხადება პროკურატურამ გავრცელა დაახლოებით 1 საათში. ამ ამბიდან უკვე ცნობილი გახდა იმის შესახებ, რომ კომპანია ელიტ-ბურჯში, რომელიც ბიძინა ივანიშვილთან კავშირში დაადანაშაულა კონტროლის პალატამ, შევიდნენ პოლიციელები. მათ ამ წუთებშიც მთელი ტერიტორია აქვთ, მთელ ტერიტორიაზე არიან ისინი განლაგებულები. აგრეთვე ანალოგიური სიტუაცია არის ელიტ-ბურჯის სამტრედიის ოფისშიც. როგორც ჩვენი გადამღები ჯგუფები კიდან გვაწვდიან ინფორმაციას, არსებობს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ინფორმაცია ვრცელდება მედიისთვის, რომ სასამართლოს დადგენილების მიხედვით მოქმედებენ სამართალდამცველები, რომ მოხდეს ქონების დაყადაღება. სხვა ინფორმაცია კი არ ვრცელდება. ადგილზე არ უშვებენ არც ჟურნალისტებს და არც რიგით თანამშრომლებს, რომლებიც ელიტ-ბურჯში მუშაობენ. მალხაზ ჭკადუას ჩავთავთ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ელიტ-ბურჯიდან. მალხაზ, ხომ არ არის რაიმე ახალი ინფორმაცია ამ დროისთვის? თანდა, ჩვენ შეგვიძლია გავისაუბროთ გაზეთ ალიას პასუხისგებლო რედაქტორს დიმიტრი ტიკარაძეს, რომელმაც რამდენიმე წუთის წინ მოახერხა და ელიტ-ბურჯის ტერიტორიის შიდა ნაწილში აღმოჩნდა. დიმიტრი, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, შეგიძლია გვითხრა რა პროცესი, რა ხდება ელიტ-ბურჯის ტერიტორიაზე?
ო რაც ჩვენ ნახეთ ფიზიკურად შევედი უკანა მხრიდან ღობის გამოყენებით და ტერიტორიაზე ამ დროისთვის სიწნარეა ერთადერთი რაც ვთქვათ არის რომ თვითონ პოლიციელები გასაწყობინებენ თანამშრომლებს როგორც გითხეს გლობალ ტივის გადამცემებს რესივერებს და მის ანტენებს და პლუს ამას ანუ გადააქვთ ეს ტექნიკა სადღაც ოღონდ ვერ გავიგეთ ეს ტექნიკა უნდა გამოიტანონ და წაიღონ თუ ადგილზე მოხდება მისი დაღადაღება როგორც გითხრა თვითონ ერთ-ერთმა თანამშრომელმა ხელმძღვანელმა შემოვიდნენ პროკურატურის ბრძანებით რომ უნდა მოხდეს გლობალ ტივის ანტენების დასაწყობება და დაღადაღება გარდა ამისა ნუ გავესაუბრეთ რამდენიმე თანამშრომელს თვითონ პოლიციელებთან ერთად დაადასტურეს რომ მათზე იყო ფიზიკური ზეწოლა და გარდა ამისა დაუნტრიეს გადამღები კამერა და ნუ ეს რა ერთ 4-5 თანამშრომელმა დაადასტურა რომ მათ ფიზიკურად შეეხენ პოლიციელები და მათზე მოხდა ზეწოლა. თქვენ ჟურნალისტი ხართ, ადევნებთ თვალყურს მიმდინარე მოვლენებს, რაც შეიძლება თქვათ გარკვეული თქვათ შეფასება ან თქვათ ეძებოთ თქვათ მიზეზები რა ის გამოხდება ეს ყველა შეფასება მე მხოლოდ ერთი შემიძლია ამ შემთხვევაში გავაკეთო ეს არის თავისუფალ მედიაზე ზეწოლის კიდევ ერთი გამოხატულება არ შეიძლება სატელიტურმა უცხებელს აუგზალო სატელიტური მაუცხებლებიდან კონკრეტული რაღაც თქვათ არქივის გათიშვა დაავალო უბრალოდ და ამის გამო იმის გამო რომ გლობალ ტივის ანტენებს ითხოვს დღეს ქართული საზოგადოება იმიტომ რომ უყუროს მეცხრიავს და უყუროს თქვათ მაესტროს და ასე შემდეგ თქვათ თავისუფალ არქებს ამის გამო თქვათ ესეთი მეთოდებით ხორციელდებოდეს მოქმედებები და ხელისუფლების მხრიდან ეს არის პირდაპირ თავისუფალი მედიის ზეწოლის გამოხატულება კიდევ ერთი დიდი მადლობა მე მეყურებელს შევახსენებ რომ ეს იყო დიმიტრი ტიკარაძე გაზეთ ალიას პასუხისმგებელი რედაქტორი რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ იყო შესული ელიტ-ბურჯის შიდა ტერიტორიაზე მისი თქმით პოლიციის თანამშრომლები ელიტ-ბურჯის თანამშრომლებს ასაწყობინებენ იმ რესივერებს რომელიც განკუთვნილია გლობალ ტივის ანტენებისთვის თუმცა გაურკვეველია ამ რესივერებს ისინი გარეთ გაიტანენ თუ ადგილზევე მოხდება მათი დაყადაღება რაც შეეხება ელიტ-ბურჯის მიმდებარე ტერიტორიას აქ სიტუაცია უცვლელი არის პოლიციელები ისევ არაძლებენ საშუალებას ჟურნალისტებს და რიგი თანამშრომლებს შიგნით შესვლის ამ დროისთვის სულ ეს არის მე შემიძლია გითხრათ რომ ჟურნალისტების გამალებული ყურადღების ცენტრში არის ელიტ-ბურჯიდან მიმდინარე მოვლენები და ჩვენ უახლესი ინფორმაციით მომდევნო გამოშვებებში ჩაგრთვებით. მადლობთ მახაშკადოა საუბრობდა ელიტ-ბურჯიდან პირდაპირ ეთერში და ჩვენ ახლა გაგაცნობთ განცხადებას რომელსაც მთავარი პროკურატურა ელიტ-ბურჯთან დაკავშირებით ავრცელებს კომპანია ელიტ-ბურჯის ცენტრალურ და სხვა საწყობებში პოლიციის წარმომადგენელთა გამოცხადება განპირობებულია გლობალ კონტაქტ კონსალტინგის მფლობელობაში არსებული სატელევიზიო ანტენების დაყადაღების შესახებ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებით ზემოთ აღნიშნული ანტენების ძირითადი ნაწილი სწორედ ელიტ-ბურჯის საწყობებშია განთავსებული პოლიციელთა მოქმედება დაკავშირებულია ყადაღის შესახებ სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებისას საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული საპროცესო ღონისძიებებთან რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ უკავშირდება ელიტ-ბურჯის სამეწარმეო საქმიანობის ან სხვაგვარი აქტივობის რევიზიას ეს არის განცხადება რომელიც ცოტა ხნის წინ ელიტ-ბურჯთან დაკავშირებით მთავარმა პროკურატურამ გაავრცელა მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ პოლიციის თანამშრომლები იმყოფებიან არამხოლოდ ელიტ-ბურჯის თბილისის ოფისში არამედ ანალოგიური სიტუაცია არის სამტრედიის ოფისშიც ჩვენ ახლა ვიღებთ პირველ კადრებს და პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ამ დაუმონტაჟებელ ვიდეო მასალას რომელიც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ მოგვაწოდა ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სამტრედიიდან ელიტ-ბურჯის ადგილობრივი სამტრედიის ოფისიდან თქვენ ახლა კადრში ხედავთ საპატრულო პოლიციის მანქანებს აგრეთვე კონკრეტულ სამართალდამცველებს რომლებიც მთელ პერიმეტრზე არიან განლაგებულები და თანამშრომლებს არც ჟურნალისტებს არ აძლევენ უფლებას შევიდნენ ელიტ-ბურჯის სამტრედიის ოფისში. ეს არის კადრები, რომლებიც ჩვენ სამტრედიიდან ელიტ-ბურჯის ადგილობრივი ოფისიდან მივიღეთ. იქ დაახლოებით 9:00 საათის წინ შევიდნენ სამართალდამცველები.
როგორც პროკურატურა განცხადებაში აღნიშნავს, ელიტ-ბურჯში სამართალდამცველების შესვლა არ არის დაკავშირებული ამ შემთხვევაში ელიტ-ბურჯის სამეწარმეო საქმიანობასთან ან სხვაგვარი აქტივობის რევიზიასთან. მათ აქვთ ერთი კონკრეტული მიზანი, ანუ ისინი ეხმაურებიან სასამართლოს მიერ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის მფლობელობაში არსებული სატელევიზიო ანტენების დაყადაღების შესახებ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებას. როგორც პროკურატურის განცხადებაში არის აღნიშნული, ამ სატელევიზიო ანტენების ძირითადი ნაწილი სწორედ ელიტ-ბურჯის საწყობებში არის განთავსებული. Და განცხადებას პროკურატურასთან ერთად ასევე ავრცელებს შინაგან საქმეთა სამინისტროც. მე ახლა წაგიკითხავთ ამ განცხადებას. ელიტ-ბურჯში კრიმინალური პოლიცია და პროკურატურა კომპანიის ქონების დაკადაღების მიზნით შევიდა. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციის ხელმძღვანელი შოთა ხიზანიშვილი აცხადებს, ისინი სასამართლოს განჩინების საფუძველზე გარკვეული ქონების დაკადაღებას ახორციელებენ. ბატონო ვიცი და ყურადღებით იყავ და თქვენ იყავ. მოგდა რასტევო კითხავი ორი ოცი. ბატონო გურა გამოვიდა. ეგიზმეგი სადა? ოკეი დოტ კარი რა. რა გინდა ჰაერსკლუბო? რა გინდა ჰაერსკლუბო? არ შეიძლება ლუ. რას მიყურებს? არ შეიძლება? შეიძლება თუ არ შეიძლება? თქვენი ინფორმაცია გრაფანზეა და არის შემოვიდნენ დაკეტეს კარები და გარეთავშებინ არავის. რამდენი ხანია? 15 წუთია ზუსტად. სამწუხაროდ მე შეხედავთ რომ არა. არავის აბსოლუტურად არავის. პრობლემა მაქვს ოჯახში და არ მიშვენენ რა. შეიძლება მე რო გავიდე? რატო? ეს იყო ვიდეო მასალა, რომელიც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ სამ ტრედიდან ელიტ-ბურჯის ადგილობრივი ოფისიდან, სადაც ამ წუთებში რჩებიან პოლიციელები. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ და ეთერში რამდენიმე წუთში უბრუნდებით. სპეციალური გამოშვებით ჩვენისა პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ელიტ-ბურჯის თბილისისა და სამტრედის ოფისებში სამართალდამცველები არიან შესულები, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროდან აცხადებენ პროკურატურის, ასევე პოლიციის სამართველოს თანამშრომლები. შესულები არიან ერთი კონკრეტული მიზნით ელიტ-ბურჯში, რათა მოხდეს სასამართლო განჩინების დაკმაყოფილება და ქონების დაყადაღება. მალხას ჭკადუა მუშაობს შემთხვევის ადგილზე და ჩვენ მახლა მას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. მალხას, მოვიდნენ თუ არა უკვე ადგილზე ელიტ-ბურჯის ადვოკატები და რას აცხადებენ ისინი? Sene.
თამთა ელიტ-ბურჯის ადვოკატები ჯერ ადგილზე არ მოსულან, თუმცა პარლამენტის წევრები მოვიდნენ ელიტ-ბურჯის ტერიტორიაზე. რამდენიმე წუთის წინ აქ მოვიდა კარლო კოპალიანი, ეს წუთია ელიტ-ბურჯის ტერიტორიაზე არის, ტერიტორიასთან მოვიდა პარლამენტარი დიმიტრი ლოთქმაიძე, ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის თავმჯდომარე, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში დავუსვათ რამდენიმე კითხვა. ბატონო დიმიტრი, თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ ელიტ-ბურჯთან დაკავშირებით? ეს წუთია მივიღე ინფორმაცია, გამომემართა იმისთვის, რომ პირველ რიგში მივიღო ინფორმაცია სამართლებრივ საფუძვლებთან დაკავშირებით, თუ რის გამო იმყოფება პოლიცია. არ არსებობს რაიმე სამართლებრივი საფუძველი თეორიულად ყოველ შემთხვევაში, თუმცა გასაგები მიზეზების გამო ჯერჯერობით ჩვენ არ აგვაქვს არავითარი ინფორმაცია, იმიტომ რომ არ მეძლევა შესაძლებლობა, რომ ტერიტორიაზე შევიდა და ადგილზე ვიკითხო. როგორც მე გავიგებ, პროკურატურა ავრცელებს ინფორმაციას სასამართლო გადაწყვეტილების უზრუნველყოფის საკითხებთან დაკავშირებულ ღონისძიებებზე, თითქოს ეს ყადაღის ოპერაცია ხორციელდება ამ წუთებში, თუმცა ჩემთვის ამ შემთხვევაში სამართლებრივი ბუნება ამისა გაუგებარია, ვინაიდან პირველი წყაროდან არ მაქვს ინფორმაცია. შევეცდები, მოვიპოვა ინფორმაცია და ამის შემდეგ მოგაწოდოთ კომპეტენტურ ფარგლებში. ბატონ დიმიტრი, თქვენი კოლეგა ბატონი კარლო კოპალიანი ეცადა შესულიყო ტერიტორიაზე, ის ამბობდა, რომ მას აქვს პარლამენტარის მანდატი, რაც უფლებას აძლევს კერძო კომპანიის ტერიტორიაზეც კი შევიდეს და ნახოს, თუ რა პროცესი მიმდინარეობს იქ. თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად აქვს პარლამენტის უფლებას კერძო კომპანიის ტერიტორიაზე, რომლის ქონების დაყადაღება მიმდინარეობს, შევიდეს საქართველოს პარლამენტის წევრი? რა თქმა უნდა, პარლამენტის წევრს უფლება აქვს შევიდეს ნებისმიერ დაწესებულებაში დაუკოლებლად. ეს არ ეხება ამ შემთხვევაში საჟილასრულებით დაწესებულებებს, სადაც სპეციალური ნებართვის გარეშე არის შესვლა შესაძლებელი, მაგრამ ინფორმაციის მისაღებად კონკრეტული ღონისძიების სამართლებრივი ბუნების შესასწავლად, რომ შევიდეს პარლამენტის წევრი და მიიღოს ინფორმაცია, ეს სრულიად კანონის ჩარჩოებში ეტევა და ამისი აკრძალვის უფლება, რა თქმა უნდა, არავის არ აქვს. აი, როგორც მე ვხედავ, ადვოკატებიც მობრძანდნენ და შესაძლებელი იქნება ალბათ უფრო კონკრეტულად გავერკვეთ საქმის ვითარებაში. მადლობთ ბატონ დიმიტრი. ჩვენ დიახა, ეს წუთია ტერიტორიაზე მოვიდნენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურიდიული დახმარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი კახა კოჟორიძე. ჩვენ ვეცდებით, რომ მას რამდენიმე წუთში დაუსვათ შეკითხვა პირდაპირ ეთერში, თუ რამდენად იყო შესაძლებელი ელიტ-ბურჯის არსებული ქონების დაყადაღება და რამდენად კანონიერად მიმდინარეობს ის პროცესი, რაც ეხლა ხდება ელიტ-ბურჯის ტერიტორიის შიგნით. მადლობთ მალხაზ. ჩვენ შენ რამდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით. ეს იყო მალხაზ ჭკადოა და ელიტ-ბურჯის თბილისის ოფისი, სადაც ცოტა ხნის წინ დიმიტრი ლორთქიფანიძე მივიდა და როგორც ისაცხადებს, არ არსებობს არანაირი სამართლებრივი საფუძველი იმისა, თუ რატომ იმყოფებიან პოლიციის თანამშრომლები ელიტ-ბურჯის ოფისში. ადგილზე ახლა მისულები არიან აგრეთვე კომპანიის ადვოკატებიც. მათ განცხადებებს ჩვენ რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ. მანამდე კი გლობალ კონტაქტი კონსალტინგი ელიტ-ბურჯის შესვლამდე შეგახსენებთ, რომ პროკურატურამ გლობალ ტივის მფლობელობაში არსებული სატელიტური ანტენების დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღო და როგორც გლობალ კონტაქტ კონსალტინგში აცხადებენ, ეს განცხადება მათთვის იყო აბსოლუტურად მოულოდნელი, რადგან ანტენების დამონტაჟება ხდებოდა კანონიერად და მისი დაყადაღების უფლება არ არსებობდა. როგორც კომპანიის ხელმძღვანელი ზურა ბაზლიძე აცხადებს, კომპანია მოქმედებდა ახალი ბიზნეს გეგმით, რომელიც სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ბიუროს რეკომენდაციების საფუძველზე მოამზადეს. იქ შევიდა კონკრეტული ცვლილებები, კონკრეტული რეკომენდაციები, გასწორდა კონკრეტული ხარვეზებით და შესაბამისად, როგორც ბაზლიძე აცხადებს, არ არსებობს საფუძველი იმისა, რომ კომპანიის ქონების დაყადაღება მოხდეს. მისივე ინფორმაციით, კომპანიას ათეულობით ათასი სატელიტური ანტენა აქვს, რომელიც რეგიონებში არის გადანაწილებული. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის კომენტარები, რომლებიც ცოტა ხნის წინ გლობალ კონტაქტ კონსალტინგში გაკეთდა.